მოგესალმებით მეგობრებო, მე დღეს წარმოგიდგენთ როგორ ჩავაგდოთ Euro Truck Simulator 2-ში რადიოში მუსიკა. ეს ბევრმა არ იცის, იმიტომ რომ არ მოყვება და მგონი არც იდო ამაზე ვიდეო, ეს იყო თხოვნას Skype-ში მომწერეს. ეხლა რავშებით. ვირჩევთ ნებისმიერ მუსიკას, აი მაგალითად მე ავირჩევ შედვართ YouTube-ზე და ვირჩევ ნებისმიერ მუსიკას. მე ავირჩევ კოლირს, რავი, ისე просто ავირჩევ კოლი. და უნდა გადმოწეროთ ეს მუსიკა. მუსიკის გადმოსაწერი პროგრამა, რომელთაც მუსიკა უნდა გადმოწეროთ, მის ლინკს მე აუცილებლად დაგიდებთ. ვაკოპირებთ ამ ლინკს, ჩავკეცავთ და აი ეს არის ეს პროგრამა, არჩევ მეგობრებო. დაელოდებით, აქ როცა მოვაკოპირებთ, ის თავად გაგეხსნით მოკოპირებულს. აქ ირჩევთ MP4, არა, MP4 არა, MP3 მინდა. იმიტომ რომ მუსიკა გვინდა. ვაძლევთ სკაჩანს. ველოდებით რამდენიმე წამი, აი როგორც ხედავთ 51%-ია უკვე. დაველოდებით და გაიხსნება, აი როგორც ხედავთ გაიხსნა, შემომეგობრებო. დაველოდებით ახლა რამდენიმე 100-მდე უნდა შევისურვოთ, თორე არ გამოვხდით. თორე არ ჩაერთვა. მუსიკა არ ჩაერთვება. კარგით, 99-ას всё, ვაძლევთ, ეს აღარ გჭირდება უკვე. ახლა შევდივართ აი ესეთი ფაილი რომ ხატია, აი აქ. და შევდივართ დოკუმენტს. აქ ვირჩევთ Euro Truck Simulator 2-ს, შევდივართ music, აი მე ეს მაქვს ჩაგდებული და ვაგდებთ ამ მუსიკას აქ. ამის შემდეგ გამოვთავთ და მუსიკა ჩავარდნილია. კარგად ბრძანდებოდეთ. ამით ჩემი ვიდეო გაკვეთილი დასრულებული.